Discrete Heat. კომპანიის სახელია Discrete Heat, რომელიც გაერთიანებულ სამეფოში აწარმოებს პროდუქტს სახელად თერმასქერთ. საოჯახო ბიზნესი ვართ, კომპანია მამაჩემმა 15 წლის წინ დააფუძნა. ის არის პროდუქტის გამომგონებელიც. ჩვენი ბიზნესი ნელ-ნელა გაიზარდა, გვქონდა ზრდის სწრაფი, შემდეგ სტაბილური, შემდეგ კი კვლავ სწრაფი ტემპი. ახლა კი ბრიტანეთში, ევროკავშირსა და შეერთებულ შტატებში არსებული კანონმდებლობით, რომელიც ენერგოეფექტურობას ეფუძნება, ადამიანებს უწევთ სახლების გასათბობად სამომავლოდ ეფექტური მეთოდი აირჩიონ. როგორც წესი, გათბობის სისტემები რადიატორებს ან იატაკის გათბობას იყენებენ. აქ უკვე ორ პრობლემას ვაწყდებით. რადიატორების შემთხვევაში ვიზუალი, ანუ თვალისთვის სასიამოვნო საკმელი არ არის და ადგილსაც იკავებს. ამიტომ გვინდოდა დაკავებული ადგილისა და გათბობის ეფექტიანობის მაქსიმიზაცია. თერმასქერთ სწორედ ეს არის. ის გთავაზობს ძალიან კომპაქტურ, სუფთა ალტერნატივას, რომლის დიზაინიც ეფექტურადაა შერჩეული. ვამზადებთ გრძელ პანელებს ალუმინისგან, ზედაპირის მთელი ფართობი კი სითბოს გამოყოფს. ოთახს, რომელშიც ამ წუთებში ვზივარ, სწორედ ეს პანელები აქვს დამონტაჟებული ოთახის გარშემო ყველა კედელზე. ჩვენ მოხარულები ვართ, რომ პროდუქტს საქართველოშიც ჩამოვიტანთ. ამასთან დაკავშირებით დიდი ხანია აქტიურად ვმუშაობთ Climate Comfort-თან ერთად. ეს არის კომპანია, რომელიც გათბობის ინოვაციურ სისტემებს თავაზობს ბაზარს და ჩანს, რომ საქართველოში არის მზაობა უფრო ეფექტური გათბობის სისტემებისა და ენერგოეფექტური თანამედროვე გადაწყვეტების დანერგვისთვის. სწორედ ამისთვის ვმუშაობთ Climate Comfort-თან ერთად და პროდუქტი საქართველოში წელსვე ჩაეშვება. წელს საქართველოში ჩვენს წარმომადგენლებს გამოვგზავნით. მათ შორის სავარაუდოდ მეც ვიქნები, რათა პროექტებზე ერთად ვიმუშაოთ და ერთიანი ძალებით შევძლოთ პროდუქტის შესაძლებლობების წარმოჩენა. ასევე ამ პერიოდის განმავლობაში საქართველოში მყოფ ინჟინრებს ტრენინგებს ჩაუტარებთ, რაც მომავალში პროდუქტის განვითარებაში გამოგვადგება.